ამიტომ უკეთესია რომ მივცეთ საშუალება გამოძიება ჩატარდეს ესე როგორც საჭიროა მელოდების ექსპერტი ჩამოვა თბილისიდან თქვენ მიერ იქნება სახელმწიფოს და ორივე ერთად დაადგენს გარდაცვალების ფაქტს და სიმართლეს რა მოხდა და რა ამიტომ ჩვენ შევეცადოთ რომ დავიცვათ წესრიგი და საშუალება მივცეთ რომ სწორად და კარგად ჩატარდეს გამოძიება ექსპერტი თქვენს მიერ არის მოწვეული იქნება ორი ექსპერტი შეშემოგული ერთი იქნება და მეორე ორივე ექსპერტი ჩაატარებს ერთად ჩვენ შეგიძლია თუ კიდე უნდა მოვცხადოთ მზათარი პოლიცია ჩვენ მზათავართ რომ მოვიწიოთ კიდე დამატებითი სხვა ექსპერტების უნდა შევაჩეროთ ექსპერტიზა და შემდეგ სხვა მოვიწიოთ ვისაც თქვენ ენდობით ის მოვიწიოთ მე დათოს უნდა ესა დაიჯერე რომ ექსპერტი წავიდა ექსპერტიზის დასწრების შემდეგ полиция გააკეთებს და შეაფუძნებს რაცა 25 дней эксперт будет расследовать то это время татос надо дайджира რომ туда-сюда бегал деньги заплатил никому ეგა ფაქტი არ მოხდება მე ეგ კონკრეტ ფაქტია მე ამას გარანტიას გაძლევ რომ თავისი პალიტაჟია სამი დღის მერე მოხდა ისე როგორც კანონია და საქართველოს დაზაბათონო.